როგორია თვითმმართველობის არჩევნებისათვის მოსახლეობის განწყობა მაცნე ჟურნალისტი თამილაზოიძე შეეცადა გაერკვია, რა პრიორიტეტებით ხელმძღვანელობენ მწვანე კონცხის ტერიტორიაზე მცხოვრებლების სასურველი კანდიდატის შერჩევისას. ადგილობრივთათვის უმთავრეს პრობლემას გაზიფიცირება, წყალმომარაგება და გარე განათება წარმოადგენს. მწვანე კონცხზე მცხოვრებლების ნაწილს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე ერთი თვით ადრე საკუთარი რჩეული უკვე ჰყავთ. ამ მრჩევლები ამბობენ, რომ სოფელმა ის უნდა აირჩიოს, ვინც ადგილობრივთა პრობლემებს კარგად იცნობს. თუმცა ნაწილი ეჭვობს, რომ არჩევნების ბედი წინასწარ არის გადაწყვეტილი. არჩევნებს კი ვენდობთ, იქაც არაფერი არ იქნება. და არ გაკეთდა. რა დაპირებები იყო, ტყულა გვატყუებენ და იგე მეტი არაფერი. კანდიდატი ერთი ჯაბნიძე ხავს, მეორე ბერიჯე. მე მაგას შეიძლება მივცე ხმა. მწვანე კონცხის უბნის მცხოვრებლები ამბობენ, რომ მოსახლეობა ხმას იმას მისცემს, ვინც გაზიფიცირების, წყალმომარაგებისა და გარე განათების პრობლემებს მოაგვარებს. ადგილობრივების თქმით, წინა საარჩევნო კამპანიისას კანდიდატები მოსახლეობას მომხიბვლელ დაპირებას აძლევენ. გამარჯვების შემდეგ გაკეთებული საქმე კი არავის უნახავს. მოსახლეობა უპირატესობას ანიჭებს, როგორ რა მიმდინარეობა, როგორ დაეხმარება ხალხს, როგორ იქნება დახმარება. აქ ბევრი პრობლემები არის. შოკის პრობლემა არის, გზაგანათებული არ არის, უნდა გაკეთდეს. წყალის პრობლემა არის, წყალი უნდა გაკეთდეს. ხოდა დანარჩენი რაღაცები არის ესეთი პრობლემები, რომლებიც უნდა გაკეთდეს, შესრულდეს უნდა. მოვლენ არჩევნების წინ დღეებში, უნდათ რომ ხალხმა ხარი დაუჭიროს, რა თქმა უნდა დანაპირები და ის არ სრულდება. 80 წლის ავთანდილ ჯიჯავაძე ამბობს, რომ არჩევნებზე საკუთარ მოქალაქეობრივ ვალს მას შემდეგ იხდის, რაც ხმის მიცემის უფლება მოიპოვა. მისი თქმით, არჩევანს მას შემდეგ გააკეთებს, როცა ყველა კანდიდატის პროგრამას გაეცნობა. მხარს კი იმ კანდიდატს დაუჭერს, ვინც სოფელზე იზრუნებს. არჩევნებზე დავდივარ, მონაწილეობასაც ვღებულობ, აგიტატორობასაც ვაკეთებ. ეხლა პარტიები არის მრავალი, იმ პარტიების წარსულს სწავლობთ, რომელი უფრო მეტი შრომის უნარიანია. ვინ უფრო მეტს აკეთებს შრომელი ხალხისათვის, ზრუნავს, გაჭირვებულებს, როგორ ემსახურება, სოფელს რა ჭირდება, ქალაქს რა ჭირდება და რას აკეთებს. იმის მიხედვით კანდიდატურას ვაძლევთ ხვას. მწვანე კონცხის მცხოვრებლების რჩეული ხელვაჩაურის საკრებულოში დღემდე სულეიმან ჯაბნიძეა, ვინ მოიგებს მოახულებულ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე მოსახლეობის გულს 15 ივნის გადაწყდება.